საპროტესტო აქცია ჯავახეთში ახალქალაქში მცხოვრები ეთნიკური სომხები პრეზიდენტის გადადგომას მოითხოვენ. არც ის მონაწილეებმა გადადგომისკენ რაიონის საკრებულოს თავმჯდომარესაც მოუწოდეს. საპროტესტო აქციას პარლამენტარი გოგა ჟვანია წესრიგობდა. მისი განცხადებით ადგილობრივ ხელისუფლებაში თანამდებობებზე ისევ სააკაშვილის მთავრობის დროინდელი წევრები იმყოფებიან და ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი ლოგიკურია. აქცია, რომელიც რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა, ინციდენტის გარეშე დასრულდა. ასეთივე შინაარსის აქცია დღეს მინოწმინდაში დაიმართა. خالقی گام خاطر تا از پوزیسیا سمتون داد تو اتاق چیز خلاص ویتاره با سرگشولی مطلب مطلب دکه خانس خلا رژیونشی دا خلا رایونشی خو پتر پتر از سرگشوله بی تا از خالقی گام دی سامیس زینا اومده سرگشولی سه ونه گانش تو سرگشولی اندروم دت سیلوب خالقی سپروتی ری بس ماسون دارم موسا خلی بس اپارات استول مکم ده بفشی داده نشاولس تخت لیز گام ولو بشی سرگشولی دمای را بشولی اکنترل دن چون از رژیونش دا خالقی است درشی چاقواریس اگم تخوری پدخیت از اوج اکستریم لیار شوکش رو بیه. Ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს სააკაშვილის მმართველობა.